სამი კილომეტრი გზა სკოლამდე ფეხით. სოფელ ქვედა მახუნცეთის საჯარო სკოლის მოსწავლეები ტრანსპორტის მომსახურების აღდგენას ითხოვენ. სასწავლო წლის დაწყებიდან დღემდე მოზარდები დღეში 6 კილომეტრამდე მონაკვეთს ფეხით გადიან, რატომ არ ემსახურებათ ბავშვებს ავტობუსები. ეკატერინე ბარამიძის რეპორტაჟიდან გაიგებთ. მოსწავლეებმა პრობლემის მოგვარებისა და რეაგირების მიზნით მუნიციპალიტეტის რესურს ცენტრს მშობლებთან ერთად არაერთხელ მიმართეს და ტრანსპორტის აღდგენის დაპირებაც მიიღეს, თუმცა ამაოდ. წვიმასა და ქარში 17-მდე ბავშვს კილომეტრებით მანძილის გავლა დღემდე ფეხით უხდება. შაშან ჩოლებურად და დედა მაგრამ წეს უკვე რაც სკოლა დაიწყო როგორც არ მოდის რა მარშრუტკა და მეცხრე კლასელი ბავშვისთვის შვიდი აკვეთილი მაქვს რაც ან ცუდი ანუ კლასი ასე ძნელია და ხუთი წიგნი მაინც მომაქვს და ეს ცოტა ძნელია 2 კილომეტრზე მეტი ანუ როდესაც ჩამოდიხარ ფეხი ძალიან ძნელია მithumete ჩანთები ძალიან დიდი გზაგ მაქვს გამოსავლელი და ამიტომ გვიჭირს ასევე მძიმე წიგნები ჩანთა და რა ვიცი ანუ 3 კილომეტრზე უფრო მეტი შეიძლება. მინდა რომ დაგვენიშნოს მარშრუტკა. გვაქვს გასავლელი 3 კილომეტრი აქედან. ძალიან ძნელი არის ციგნების სიდვა. ვიყავით ქედის მუნიციპალიტეტში, ზევით, ქედაში. ფოვეთ, მაგრამ 2 დღე იძახდნენ 2 დღე, მაგრამ რამე ვერ გავაკეთეთ. ძღოლს, რომელიც სოფელ ზედამახუცენში მცხოვრებ მოსწავლეებს თითქმის 3 წელია ემსახურება სატელევიზიო კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა. პირად საუბარში კი აღნიშნა, რომ დამსაქმებელმა კომპანიამ გასასვლელი მანძილი გაუზარდა, ანაზღაურება კი უცვლელი დარჩა. სწორედ ეს გახდა უკმოყოფილების მიზეზი. ქედის რესურს ცენტრის უფროსი განმარტავს, რომ პრობლემის მოსაგვარებლად უწყება მუშაობს და ყოველდღიური კომუნიკაცია აქვს ტენდერის განმახორციელებელ ორგანიზაციასთან. დურმიშხან შავიშვილი დასნეს, რომ შეუსრულებელი ვალდებულების გამო კომპანია ყოველდღიურად ჯარიმდება. ასთან დაკავშირებით ქონდა ასევე აი თუნდაც დღეს ქონდა ჩვენ კომუნიკაცია ძღოლთანაც კომპანიასთან და როგორც ჩვენ კომპანია დაგვიწერდა უკვე დღესვე შედგება მოლაპარაკება ძღოლთან და აი უახლოეს დღეებში დაიწყებს სამასთან დაკავშირებით უსაფრთხო ტრანსპორტირებას. აჭარაში სკოლის მოსწავლეთა ტრანსპორტირებას კომპანია Time Service ახორციელებს, რატომ ვერ მოგვარდა პრობლემა დღემდე და რა უშლიდა კომპანიას ხელს, რომ ტენდერით ნაკისრი ვალდებულება შეესრულებინა. კომპანიის წარმომადგენელი არსებულ ვითარებას ასე ხსნის. შეუთანხმებლობის მიზეზი არის სხვადასხვა. ადგილობრივი პრობლემები, ადგილობრივი ურთიერთობები და ასე შემდეგ. თუმცა გადაჭრადი პრობლემა, რომელიც აუცილებლად შეიძლება და აუცილებლად ეს ბავშვები მიიღებენ მომსახურებას. დამდეხას მოუწევს მოსწავლეებს სკოლამდე კილომეტრობით გზის გავლა ფეხით ეს ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასა და ტენდერის განმახორციელებელ სახელმწიფო დაფინანსებაზე მყოფი ორგანიზაციის მუშაობაზეა დამოკიდებული. სიუჟეტი ამერიკის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით მომზადდა.